მოდი, სადმე სხვაგან წავიდეთ და იქ ვითამაშოთ, აქ უსაფრთხო არ არის. რატომ? ადრე სულ აქ ვთამაშობდი. აქ მანქანებია, ფანჯრები, რამე რო გავტეხოთ? ნუ ნერვიულობ, ყველაფერი კარგად იქნება. ოხ ყაჩაღებო, ეს რომელმა გააკეთეთ? ეს მე ვიყავი. ო, ალისა, მე შენს მშობლებს დაველაპარაკები. ეს რატომ გააკეთე? კარგმა მეგობარმა მეორე მეგობარი უნდა დაიცვას. ეხლა კი შევიდეთ სახლში, სანამ კიდევ რამე არ დავაშავეთ. იქნებ აქ არის როლა გადგა? რამე არ ჩატეხო. რატომ? ათასჯერ მაინც მითამაშია ამით და არაფერი დამიზიანებია. რატომღაც ცუდი წინათგრძნობა მაქვს. იქნებ ეზოს გარეთ ვითამაშოთ? კარგი, ნუ ნერვიულობ ეხლავე გაჩვენებ როგორ უნდა ამეც როლა. შენ ჯობია ეგენი გამისწორო. აი, შუაში იმ ჭიქას ხედავ? ეხლა ნახავ, პირველივეს როლაზე მოვარტყამ. ეს რომელმა გააკეთა? ჯანდაბა, ეს შენ დაიჭირე. ლეონა, კარგი რა, მე რა გავაკეთო? ეხლა ვიღაცა ქამრით გაილახება. ლეონა, შენ როგორი მეგობარი ხარ? აი აქ დავმალავ, ვერავინ მიპოვის, იმედია.